მოგონებით მეგობრებო ყველას. დღეს მე თამაშობ Fortnite ჩემ მეგობართან ერთად. მიესალმე. გამარჯობათ. ასე რომ დღეს თამაშობ Duos და მივდივარ და ახლა მივდივარ ჩვენ იმაში, რა ქვია, Lulake-ში. ხო, მაგრამ ხო მართალი ვარ, რავი. არა, იტყვი. აჰა, მართალი. ხო, არ დამეჯეროთ მე. Lulake-ი არ ქვია, მაგას ქვია ისა, Luti Lake-ი. Luti Lake-ი ქვია და არა Lulake, ასე რომ არ დამეჯეროთ ქო. კაი. ხო, არ დამეჯეროთ მე. მე საერთოდ ხო რა. ხო. ხო, ან Tilted-ს ქვია Taltid-ი და Lulake-ი და Latlake-ი. ხო, მეხვდეთ და არ დამეჯეროთ, რასაც იტყვი. Latlake-ი, რა ვიცი. მე შუაში ჩამოე. Latlake-ი. არა, Lati, Lati, Lake-ი. არა, აქ არა. მან და სად მიდიხარ რა? სად მიდიო ერგა? აუ, ჩემ. მე შუაში დავჯდები, იმედია არავინ არ იქნება. აქ აქ წერ ნუბების ქვეყანა აქ. Lulake-ი. ასე რომ ჩვენ როგორც ნუბები. აა უკვე ნუბები. ახლა ნახავთ როგორი ნუბებიც არის. ხო, რა ნუბები ყოფნა, ხო? აუ, ხოე. მოი, მე დამერხა. რა ნუბები ყოფილა? დამერხა ჩემი. ირბინე მოვალ. დამერხა, ბიჭო, ტყუები აღარა მაქვს. არა, მოიც მოიც მოიცა. მოიც მოიც მოიცა. ოჰო, მაგარი ბოლტი, ბოლტი, ბოლტი. აუ, რა ქილი იყო. ორი ქილი, წავიდა ჩაჭხლა. ბიჭოე, სნაიპერი მაქვს, სნაიპერი ბოლტის. რა მომცა? აუ, კი, ეხლა როგორ არა, ოიცი. შენთვის ამ ავიღე სნაიპერი. ხო იცოდიგა? მე კიდე შენთვის საჩუქარი მომქონა. ხო და მეც მომქონდა მე. ო მატერიალი აღარა მაქვს, ჩამოდი რა დაბა. მოდი, აუ რას დახტი ხარე, ბაყაივით. მოდი რა მოხცე. რა უნდა მოხცე? მოდი, ე, მოდი. დაბლა დაგიყარე ყველაფერი, მოდი. აუ მოიც მოიც, არასწორი ხარ ჩამოედაც. დამელოდე მოდი ვარ. ნუ ღელა მე მაინც მოვდივარ. ჩამოვა. ჰა? მინა ღელავს რო. უუ, მადლობა, ამას ავიღებ. ამასაც ავიღებ და სნაიპი მომე. ოიცი მე როგორ ვიცი. ხო, ხა შენ როიცი ხოლმე? ისა. 7 წუთი უნდა დაახარო ერთ ადამიანს ხოლმე. კაი, კაი, წეღან, წეღან. ჰო, წეღან სალტის ე, ერთი ჩესი ჩემია. აუ, რა, გაგას არის? აუ, ვიღაცა გესვის. სნაიპერს ყვებ ჩემია. სნაიპერს ყვებ არ ყოფილა. მომენტი ხა სნაიპერი იყო, ხო იცი? მომეცი. რა, რა, ვიღა, რაფერი არ მიღია. აუ, კაი, ხა შილდი მომეცი. აჰო, უი, ავიღე შილდი, არ უცოდი. აუ, ვიღაცა გესვის, ე, დამიცავი. სულ გესვის. აკა. სან მიდი ხარ, უი. აუ, ეხარო ვიკემპეროთ რა, მაგრამ ვარ ბოლოში, ბიჭო, ზო. აუ, მოიცა, ე, ვიდეოს ღებ, კემპერობა არ გინდა. შენ ხა კემპერობის ისახარ ხო? ბიჭო, სნაიპერი ტყვილა გაჩვქე, გაჩვქე თუ მოგეცით რაც იყო. ზონეშუაში ვარ. აუ, მოიცაე. ვიღაც ხა დამა სნაიპერს ხო ვიცი, იმდეს ვიდო. ბიჭო, ნუ ცეკვა გამანებე თავი. მე ბუჩქებში მაინც ავსეკვა. კაც, კაც, იე. სად, სად, სად? ჩემწინ. ჩემწინ სად, აბა? სად? ვერ ხედავ. ვერა. ბიჭო, ე. შენ ძიოს მქონა ვიღაცა. საუ, კაი გეყოფა ხა, ტყილოთ ტყეს მოხარჯა. ამ სერიოს რა, ხა სერიოს უბრალოდ. და შეიძლება ხა. მე? ხო. კარგად თავ მაგ როგორ არის? შეიძლება ხა, რა ხა. აი, კაცი, კაცი.
სადე? ესა 275 აი მეცხედო ხო. გავარტყი 23. სნა იმსა იმას აქენი რა. დაუნგრედა ეგა თავში. აუ დაი სტეი სტეი ცა. ო ჯანდაბა. Oh shit. Oh, wait. Hey, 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 Why me that? Magas Rai would hurt. Some way rushing out at her effect. Bitch, you go out, yeah. Cowardly? Away, rush him second to me, 2 seconds. Cowardly? We says we are going. Center, she showed me. Cowardly? Oh, it's down in a moist. Taoria Mugla, Taita. Sajan da Vashiari, Amagasra Uthan. Kaimesa, Emot is 12 moments, Rout Fadra. Agaramak. Nulimaki, you say Tawa Hajira. Oh, Madluba. Wow, rooms of the twenty. Kai Hai Sanam is Kadach, and that's my bully word. I'm to the Gaura shoot. I'm a smoke loud, Taita. Oh, which are the children? Oh, what guy is he? Where is he? Where is he? Where is he? Where is he? Why, man? Modi bitch or Modi whisko, Hoheda with Tanagak Sakma. A grave shot, headshot, a pretty little bit of Sammy Kilish and Mangak. Sour. Snipers for the Kangan. I mean, that's why you're jarty. Oh, Ramden is to like to. I double a chai, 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 Oh, my God, you'll be a home and good. Sad double. Sad double. Ah, man, that came out. I'm a city, sir. I will army the weekend better. I will do shit. I'll get hot. I'll mommy rush. What can I do? But what? That's my army. I'm a woman. Which is my city? Adi? Adi? I'll make it tag block out. With your army, the guy with me, I can't come on. We do show our weekend performing about that. I'm with it. Ramen it all. Most of any die wheel is here. Oh, wait, Sakhil Trinat Kergam Luti, eh? That's it, no. Ხაი, ჩვენ რომ მოიგოთ.
ამ მოიცეკაც მოგიბარე. მე რო ვიფიქრე მოგიბაზე ხომ ეგრე ვაგებო. კაი, მაშინ წავალოთ. ხო, აი, რო ვიფიქრე წაგებაზე ხომ მაშინ ვიგებ ხოლმე და რა უქნა, ხომ იხდი. ისიც ერთხელ ერთხელ იმ ეს ერთი ადამიანი ყო და იმან ერთხელ ერთმა ადამიანმა მომაგებინა თუ. კაც. სად. აა 150. დაგნა მიხარო ხედავ თუ ისე მატყუ. ნუბია. ეგ აი ხედავ ხო. ხედავ. ხუღა ჩერდა დაახეული აქ. წამო კაცო ნუბია გავურა. წამო. რაში. უკან წავიდა. ოკ, ჯანდაბა. ბიჭო. რა, აუ ნუბი კი არა ესეთ მაგარი ყოფილი. აუ მოი ორი ადამიანია თუ ერთი? ერთი. კიდე кай ბენდეჯი მაქვს თორე? ეგ არის ნუბი. შემო. შემო დროზე შემ. კაი, ესე მან გადაგარჩე. აუ, არა შენი საიდან? საიდან ე? კი მაგან როგო მოკლა ბიჭო? რანაირად? დავლა უნდა შემოგა. აუე. აუ მეთქი შემოგიშემ. კაი, არა უშეს. აუ. მოკლედ ეს იქნება ჩვენი ვიდეო, მოკლედ იმედია მოგეწონათ რა. რაღაც ცოტა წკი წავაგეთ, მაგრამ 3 კილი მაინც ავიღე. ხო და ასე რომ დაგემშვიდობებით თუ მოგეწონა გამოიწერეთ ჩემი არხი და დალაიქეთ ეს ვიდეო რა. ასე რომ კარგად იყავით ყველანი, კარგად. აუცილებლად.